შემდეგ რა ხდება, აბა? შემდეგ რა ხდება და იმისთვის რომ შეიძლება ჩაიაროს დღევანდელ დღემ უნდა ვიცოდეთ ასტროლოგიური პროგნოზი და სწორედაც რომ ჩვენი ასტროპროგნოზის დრო დადგა ახლა რომ ის ფარგლებში წინასწარ ვიგებთ ხოლმე თუ რაგველის დღევანდელ დღეს როგორც უკვე აღნიშნეთ. გამოუშვი. მოიმატებს თუ არა კონფლიქტურობა დარწმუნებული ვარ რომ ყველა ჩვენთაგან საინტერესებს უნდა ველოდოთ თუ არა სიახლეებს როგორც პირად ასევე სასიყვარულო თემებში და ზოგადად შევძლებთ თუ არა დღეს იღბლისა და წარმატების მოზიდვას ამას ნინა სუსლოვა გვეტყვის სწორედ ახლა. შევძლებთ. დილამშტები საქართველოს დღეს 23 ოქტომბერია. 4 შაბათი. დღევანდელი დღის მართველი პლანეტა მერკურია. და ეს დღე ცვლილებების ტრანსფორმაციის დღე იქნება. შეგიძლიათ რომ შეძლოთ ის, რაც აქამდე შეუძლებელი წარმოუდგენელი გეკონოთ. მოკლედ ეს დღე მოგცემთ ენერგიას და თქვენ თავარია რომ ნაბიჯები გადადგათ. ახლა კი გადავიდეთ უშუალოდ ზოდიაქოს ნიშნებზე. ბერძებო, ხანდახან სწორად ვერ აფასებთ იმ მიღწევებს, იმ არსებულ მდგომარეობას, რომელიც უკვე გაქვთ და გონიათ რომ თითქოს არასაკმარისია, ვერ მიაღწიეთ, ვერ შეძლეთ. დააფასეთ ის, რაც უკვე მოგეცათ და შემდგომ უკვე დაიწყეთ ახალი ნაბიჯების გადადგმა. დღეს არ არის ასრულებული რადიკალური ცვლილებები. დაკმაყოფილდეთ იმით, რაც გაქვთ. ყველაფერი ჯერ წინ არის. რაც შეეხება თქვენ კურობო, ბევრი რამის მიღწევის სურვილი გაქვთ, მაგრამ რაღაც მომენტში შეიძლება თქვენი გზა მცდარი იყოს, ან სულაც ის მიმართულება, რომელსაც ირჩევთ, არ იყოს მართებული. ეცადეთ, რომ კარგად შეაფასოთ სიტუაცია. დღეს არ არის ასრულებული, რომ იყოთ ზედმეტად გულახდილები და ისაუბროთ თქვენს პირად ურთიერთობებზე სხვა ადამიანებთან. გარდა ამისა, ნაკლებად ენდეთ სხვა ადამიანებს. რჩევებს. ტყუბებისთვის ეს დღე საკმაოდ საინტერესო იქნება. შეგიძლიათ რომ ძალიან ნაყოფიერად და კარგად გამოიყენოთ ეს პერიოდი თქვენი შესაძლებლობებისთვის, ახალი იდეებისთვის. შესულა ის გეგმები, ის მიზნები, რომლებიც ქონდათ, ერთხელ რაღაც გადაფასება მოხდეს და ახალი გაგიჩნდეთ. შესაბამისად, გადააფასეთ, შეაჯამეთ და დაიწყეთ მოქმედება. კერჩხებებო, ეს დღე ძალიან კარგი არის თქვენთვის ცვლილებებისთვის. შეგიძლიათ რომ გარისკოთ, ჩატაროთ ექსპერიმენტები, წამოიწყოთ რაღაც ახალი. გარდა ამისა, შესულა დადებითი ცვლილებები მოხდეს პირად ურთიერთობებში. მოკლედ, თუ კი რაიმე ცვლილება გინდათ, შეგიძლიათ ეს დღე მარტივად გამოიყენოთ ნებისმიერი მიმართულებით. ლომებო, თქვენ შემთხვევაში დღეს უმჯობესია სიმშვიდე და პირიქით. არ არის სასურველი რომ სხვებს ხშირად მოხდეთ თვალში და იყოთ ყურადღების ცენტრში. არ არის სასურველი ხანგრძლივ დიალოგებში შესვლა და ზედმეტი ინფორმაციის მიმოწვა. იყავით მაქსიმალურად მშვიდად და ეცადეთ რომ დღეს უფრო შორს დაიჭიროთ სხვა ადამიანებისგან თავი. რაც აგეხებათ თქვენ ქალწულებო, დღეს ბევრ რაღაცაში გაგიმართლებ. ძალიან ტექნიკურად და სწორად გაივლით, თუ კი რაიმე წინააღმდეგობა ან წინაღობა შეგექმნებათ. შესაბამისად, თუ კი რაიმე მნიშვნელოვანი საქმე გაქვთ მოსაგვარებელი და გასაკეთებელი, მაქსიმალურად გამოიყენეთ ეს დღე, რადგან წარმატება თითქოს თანხსდევთ და ყველა საქმეში ხელი გემართებათ, ასე რომ გამოიყენეთ ეს დღე. სასწორებისთვის ეს დღე შესაძლოა ცოტა რთული იყოს, რადგან იყოთ ზედმეტად კრიტიკულები და ამით აწყენინოთ თქვენთვის მნიშვნელოვან ადამიანებს. ეცადეთ, რომ უფრო სწორად, უფრო მსუბუქად შეხედოთ თქვენს ერგულ სიტუაციას. იყოთ მეტად მომთმენები და თუ კი მაგალითად თქვენს ერგულ მყოფი ადამიანები რაღაცას ვერ გაიგებენ, აუხსენით რამდენიმეჯერ, გაუმეორეთ, ეცადეთ, რომ უბრალოდ არ გაამწოოთ და არ გამოიწვიოთ კონფლიქტი. მორიელებო, შეგიძლიათ რომ რაღაც ახალი ცადოთ, გარისკოთ. დღეს კარგი არის მაქსიმალურად სიახლეები და მაქსიმალურად ახალი გამოცდილებების მიღება. შეიძლება რომ სულაც რაღაც ახალი გამოცდილება მიიღოთ, ან მაგალითად კარიერა წარმატებას მიაღწიოთ, წინ წახვიდეთ, ან შეიძლება სამუშაო ადგილიც კი შეიცვალოთ. მოკლედ, ეს დღე ახალ შესაძლებლობებს კვირდებათ და ეცადეთ გამოიყენოთ. შულდესნებისთვის ეს დღე შესაძლოა ცოტა დამღლელი იყოს, რადგან ძალიან ბევრი საქმე გექნებათ გასაკეთებელი და მოსაგვარებელი. ყველაფერი იდეალურად უნდა გააკეთოთ, ყველაფერს სწორად უნდა დაუთმოთ დრო და ამავდროულად სხვებიც გაცდენენ. ეცადეთ ძალიან სწორად განსაზღვროთ თქვენ დღის გრაფიკი და მიუჩინოთ თავთავისი ადგილი ყველაფერს, რაც პრიორიტეტულია და ნაკლებად. ასევე დღეს არ არის სასურველი მნიშვნელოვანი საკითხების განხილვა. რაც შეეხება თქვენ დღის ხებო, მშვენიერი დღე არის იმისთვის, რომ გადალახოთ თქვენი სისუსტეები, განთავისუფლდეთ მავნე ჩვევებისგან. მოკლედ, ყველაფერი ის, რისი შესვლაც გინდათ, მაგ მიმართულებით შეგეძლიათ, რომ დღეს პირველი ნაბიჯი გადადგათ. თუმცა არ არის სასურველი ახალი საქმეების დაწყება. მხოლოდ რაც შეეხება ძველს, ის რაც უკვე იცით და გამოცდილია, შეგეძლიათ ძალიან მარტივად დაასრულოთ და ბოლომდე მიიყვანოთ. მერწყულება უნდა გამოასწოროთ შეცდომები, რომლებიც წარსულში გაქვთ დაშვებული. კარგი იქნება თუ ერთგვარ ანალიზ ჩაუტარებთ თქვენს ქმედებებს, თქვენს სიტყვებს და ურთიერთობებს. თუ სადმე ბოდიში გაქვთ მოსახდელი, მოიხდით და მოკლედ
ერთგვარ წერტილს დავსვათ ყველა გაუგებრობას, რომელიც აქამდე ქონდათ. ეცადეთ, რომ თქვენი ინტერესების სფერო გააფართოვოთ და რაღაც ახალი დაინახოთ. ხოლო რაც შეგეხებათ თქვენ თევზებო, ეცადეთ, რომ თავი გაართვათ დაგროვილ პრობლემებს, იმ რაღაც ქაოსს, რომელიც შეგექმნათ. ერთგვარი გადაფასება მოახდინოთ და ყველაფერს თავთავისი ადგილი მიულშინოთ. დაინახოთ გზა, დაინახოთ გამოსავალი. მთავარია, რომ ეს გზა, რომელიც გამოჩნდება, ხელიდან არ გაუშვათ და დაიწყოთ ამ მიმართულებით მოძრაობა. გისურვებთ ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს.